მოკლედ 1901 წელს შეისწავლა ხაზვითი ხელოვნება რა. ხო. 1901? 1901 წელს, მაგ დროს იყო უკვე 21 წლის ასაკისა. კი ბატონო. ეს უილიამი რა. ხო და მაშინ წარმოესახა, რომ აი რატო არ შეიძლებაო, რომ ველოსიპედიო ძრავით იყოს. ძრავით იყოსო რა. და დაიწყო მაგაზე მუშაობა. მეგობარი ყავდა ვინმე დევიდსონი. დევიდსონი, ხო. ხო. არტურ დევიდსონი, რომელთანაც ერთად ორი წელი მუშაობდა, წარმოიდგინე ძრავის შექმნაზე. აა, ხო, თავიდან ბოლომდე თვითონ შექმნეს. ხო, აბა თავიდან ბოლომდე შექმნეს თვითონ თავიანთი ხელით. ხო. პატარა ძრავი, რომელიც დაამონტაჟეს ველოსიპედზე. კი. ნუ პირველი პროტოტიპი რაც გააკეთეს რა, ეგ მე შენ გეუბნები 1903 წელს. კი.